Dimitri Shashkinis summit, თავდაცვის სამინისტროში განხორციელებული ხმაურიანი ცვლილების შემდეგ მინისტრმა დიპლომატებს ახალი პრიორიტეტები წარუდგინა, თუმცა რეალურად მასში ახალი არაფერია. Shashkinმა რეინჯერების სლოგანი გადმოაქართულა: არც ერთ ადამიანს არ მივატოვებთ. Ეს არის ამერიკელი ჯარისკაცების დევიზი. Არც მშვიდობიან დროს და არც ომში, ამ დამატებული ფრაზით Shashkinმა ამერიკელი რეინჯერების დევიზი საქართველოს თავდაცვის სამინისტროს სლოგანად გამოაცხადა. Dimitri Shashkinis summit-ს უკვე მოყვა მკვეთრი შეფასებები. თავდაცვის სამინისტროს სამოქალაქო სტრუქტურად გარდაქმნის შემდეგ მინისტრი Shashkini პირველია, რომელმაც სამიტე პრიორიტეტები წარმოადგინა. Პირველი ტე თითოეულ სამხედროსა და მის ოჯახზე სახელმწიფო ზრუნვას, მეორე ტე ტოტალურ განათლებასა და წვრთნას, მესამე კი ტოტალურ თავდაცვას გულისხმობს. დიპლომატიური შეფასება ატაშეებმა დიმიტრი Shashkinთან შეხვედრის შემდეგ გააკეთეს. ჩვენ ვფიქრობთ მომავალ 20 წელიწადზე. საქართველომ ძალიან ბევრი რამ გააკეთა ერაყისა და ავღანეთის ლიბერალიზმის, თავისუფლებისა და დემოკრატიზაციისთვის. ეს ამერიკელი და ქართველი ჯარისკაცები მხარდამხარ იბრძვიან უცხო მიწაზე თავისუფლების უზრუნველსაყოფად. ტოტალური თავდაცვისა და თავდაცვის კონცეფციისთვის საქართველომ ძალიან კარგი გზა აირჩია. დღეს ჩვენ მინისტრისგან მოვისმინეთ, რომ ის დაინტერესებულია სოციალური უზრუნველყოფის საკითხით, რაც უმნიშვნელოვანესია ჩვენ გვსურს, რომ ყველაფერი სწორი გზით განვითარდეს. გენერალთა კლუბის ანალიტიკური ცენტრის ხელმძღვანელის თამაზ იმნაიშვილის შეფასებით თავდაცვის ახალი მინისტრის ახალი სამოქმედო გეგმა არადამაჯერებელია, რადგან პირველ ტე წოდებული პუნქტი საკანონმდებლო დონეზე უამრავ ცვლილებას ითვალისწინებს. რეზერვის შესახებ ცვლილება კი კანონში ამ დრომდე არ შესულა. თამაზ იმნაიშვილი მთავრობის მხრიდან პოლიტიკური ნების არარსებობაზე მიანიშნებს. ყველა დონეზე, ყველა ტრიბუნიდან ჩვენი მეგობარი სახელმწიფოების უმაღლესი რანგის პოლიტიკოსები გვეუბნებიან ამას, რომ პოლიტიკური კომპონენტია მთავარი დამოკიდებელი და არა სამხედრო მომზადების დონე. თადარიგის ვიცე-პოლკოვნიკ ლაშაქოიავას შეფასებით კი ახალი პრიორიტეტები კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს ბოლო 8 წლის განმავლობაში დახარჯულ რესურსებს. 8 წელი აი მხოლოდ აი ამის გასარკვევად. არ ჯობდა ეკითხა იმათვის, ვინსაც გამოცდილება ჰქონდა და ცოდნა. ხო, ნაკლები თანხა დაეხარჯებოდა, ნაკლები ენერგია დაეხარჯებოდა, ნაკლები ძიება იქნებოდა. კვლევარების შეფასებით ტოტალური თავდაცვა პროპაგანდისტული იდეოლოგიაა და წინასაარჩევნო მანიპულაციას ემსგავსება. თუმცა ტოტალური ზრუნვა ჯარისკაცებზე ახალ ეს მართლობის შემდეგ მნიშვნელოვანია, რადგან სამხედრო სამსახურზე კონტრაქტის ხელმოწერისგან ბევრი ჯარისკაცი თავს იკავებს.